ეს გრაფა მოყავთ ხოლმე იმის საჩვენებლად, რომ ქალები უფრო ჭკვიანები არიან ვიდრე კაცები, ანუ უფრო მაღალი ინტელექტი აქვთ. ხო, ინტელექტში გულისხმობს ამ შემთხვევაში გამარტივებულად, რომ ადამიანს აქვს უნარი ისწავლოს, გაიგოს, იაზრონოს, ლოგიკური აზროვნება ქონდეს, სირცული აზროვნება ქონდეს და ახალ სიტუაციებთან, ანუ უცნობ სიტუაციებთან ადვილად ადაპტირდეს. აი ამ შემთხვევაში ინტელექტში გულისხმობთ ამას. თუმცა სხვადასხვანაირი ინტელექტი არსებობს, რა თქმა უნდა, ემოციური ინტელექტი მაგალითად, რომელიც ადამიანურ ურთიერთობებში წამყვანია და თუნდაც წარმატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ქუჩის ინტელექტი არსებობს კიდე, აი street smart რასაც ეძახიან, რომელიც ან ქუჩის ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ აი ყოველდღიურობაში ძალიან გაქნილი და მოხერხებული ადამიანია, რომელიც შეიძლება არც ჭკვიანი არ იყოს და არც მაღალი ინტელექტი ქონდეს, მაგრამ ბევრ ჭკვიანს აჯობოს თავისი მოხერხებულობით ყოველდღიურობაში. ინტელექტუალი ადამიანები არიან თუ არა წარმატებული, ხშირად არის ეგეთი კითხვა. თან კი და თან არა. კი იმ მხრივ რომ თუ ვიტყვით მილიონრები და მილიარდელები ვინც არიან, იმათ საშუალოზე მაღალი IQ აქვთ. ანუ დაახლოებით 118-დან 130-მდე IQ მერყევობს, მაგრამ ძალიან მაღალი IQ ვისაც აქვს, რო ვთქვათ, რომ აი დისპროპორციულად წარმატებულები არიან, ეგეთები არა, მაგრამ საშუალოზე მაღალი ვისაც აქვს, ეგენი ლიდერობენ მოკლედ. მაგრამ არა ძალიან მაღალი ინტელექტი. ქალები უფრო ჭკვიანები არიან თუ კაცები? ქალები და კაცები სინამდვილეში რო გავასაშვალოთ, დაახლოებით თანაბარი IQ აქვთ. ვერ იტყვი, რომ ან ქალებს უფრო მაღალი აქვთ ან კაცებს. მეტიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯამში აქვთ ერთნაირად უბრალოდ სხვა მიმართულებები, მაგალითად, ქალებს ვერბალური კუთხით უფრო მაღალი ინტელექტი აქვთ, კაცებს სივრცული აზროვნება უკეთესი აქვთ, მაგალითად. აი ეს განაწილება, რაც გრაფაზეა ნაჩვენები, რომ ჩანს, რომელიც ხშირად არგუმენტად მოყავთ ხოლმე, ოღონდ სრულ არგუმენტად, ეგ არ ნიშნავს, რომ ქალებს მაღალი IQ აქვთ უფრო ვიდრე კაცებს. ეს ნიშნავს, რომ ქალები უფრო კონცენტრირებული არიან საშუალოსკენ. ანუ, აი სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, კაცები არიან ან უფრო double IQ-ანი, ან უფრო მაღალი IQ-ანი. საშუალოსკენ უფრო შედარებით ნაკლები არიან ქალებთან შედარებით. ანუ საშუალო ქალი, აი ეს ბრმად რო აიღო ნებისმიერი ქალი, საშუალო ჭკვიანი იქნება. და აი ბრმად რო აიღო კაცი, ან საშუალოზე დაბალი IQ ექნება, ან საშუალოზე მაღალი IQ ექნება. თუმცა უმეტესობას კაცსაც და ქალსაც მაინც ჯამში საშუალოსკენ აქვს IQ უმეტესობას თუ ვიტყვით ადამიანების უმრავლესობას. მაგრამ აი თუ ვიტყვით უკიდურესობები სად არის, მაგალითად 130 და მეტი IQ-ს თუ ვიტყვით, მაგალითად კაცები ლიდერობენ, მაგრამ აი საშუალოსკენ, ცენტრისკენ ქალები ლიდერობენ, რაც ნიშნავს, რომ ქალები სტაბილურად ჭკვიანები არიან, მოკლედ. კაცები ცოტა იქ ცოტა აქეთ რა. რაც შეეხება მემკვიდრეობითობას, კიდე არის ხოლმე კამათი, ან მემკვიდრულად გენეტიკურად როგორ გადაეცემა ინტელექტი, დედისგან გადაეცემა თუ მამისგან, სინამდვილეში გადაეცემა ორივესგან. ადრე იყო მოსაზრება, რომ გადაეცემა უფრო მეტად დომინანტურად, რადგან Y ქრომოსომაში არ არის ინტელექტთან ასოცირებული გენები, მოკლედ და ამიტომ მიიჩნევდნენ, რომ აი X ქრომოსომით გადადის დედისგან. ეგ არ დადასტურდა, ანუ ძალიან მინიმალური, ზოგადად ინტელექტი არის პოლიგენური ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი გენი განაპირობებს ინტელექტს, ათასობით გენი, არა 1 ან 2 ან 10, არამედ ათასობით გენი. შესაბამისად, ადამიანი იღებს დედისგანაც და მამისგანაც, იმიტომ რომ 23 ქრომოსომას იღებს ყოველი შვილი, მამისგან 23 ქრომოსომას დედისგან და მხოლოდ სასქესო ქრომოსომები კი არ გააჩნიათ ადამიანებს აქვთ ავტოსომური ქრომოსომები, რომელსაც იღებენ მშობლებისგან და რომელშიც არის აი ეს ინტელექტის განსაზღვრელი გენები. შესაბამისად, ანუ ორივესგან იღებს პრინციპში თანაბრად. მინიმალური სხვაობები შეიძლება იყოს, მაგრამ ჯამში მიიჩნევა, რომ ახლანდელი ხედვით მოკლედ მიიჩნევა, რომ 50-50 დედისგანაც და მამისგანაც იღებს. კიდევ ერთი კამათი არის ხოლმე ინტელექტზე, რომ რამდენად მემკვიდრულია, ძალიან მაღალი მემკვიდრეობა აქვს. ანუ ბავშვობის ასაკში შედარებით უფრო გარემო ფაქტორები ახდენს გავლენას, მაგრამ რაც უფრო დიდი იზრდება ადამიანი, მით მეტად არის გენეტიკაზე დამოკიდებული.